ახალი პროფესია ახალი ცხოვრების დაწყებას ნიშნავს, რაც ნებისმიერ ასაკშია შესაძლებელი. ესთეტიური მედიცინის შემსწავლელი სასწავლო ცენტრი ლოტუსი საშუალებას გაძლევთ დაეუფლოთ ლაზეროთერაპევტის პროფესიას. დიოდური ეპილაცია, ალექსანდრიტის ლაზერით ეპილაცია და ტატუს მოშორების ტექნიკა. კურსი სულ 9 გაკვეთილს მოიცავს, რაც ორ კვირაზეა გადანაწილებული. 4 თეორიული კურსი, 4 პრაქტიკული მეცადინეობა და ბოლოს შემაჯამებელი გამოცდა. დამატებით 120 პრაქტიკულ მეცადინეობას გთავაზობთ, რაც აამაღლებს თქვენს პროფესიონალიზმს. იძლევით ISO 9001 ხარისხის სერტიფიკატს და 120 საათის შემთხვევაში დიპლომს. დასაქმების მაღალი კოეფიციენტი. ჩვენი წარმატებული კურსდამთავრებულები საქმდებიან ლოტუსში და ლოტუსის პარტნიორ კომპანიებში. მხარდაჭერა და განვითარება. ჩვენ არ ვამთავრებთ ურთიერთობებს სწავლის დასრულების შემდგომ და ვაგრძელებთ ზრუნვას თქვენს კარიერულ წინსვლაზე. ლოტუსის ლაზერ სკოლა – ადგილი, სადაც სწავლას წარმატება მოყვება.